ენის ლაგამი უნდა ვახსენოთ. ენის ლაგამი, კი, ენის ლაგამი ძალიან ხშირი თანდაყოლილი პათოლოგია, ყველაზე ხშირი მე ხო, მგონი და მით უმეტეს უნდა ვისაუბროთ ამ თემაზე. თავისი ჩვენება აქვს, ძირითადად ხდება ორი ჩვენებით, ამ ენის ლაგამის კორექცია. ანუ ქირურგიული მკურნალობა არის ჩვილობის ასაკი, როდესაც ენა იმდენად ფიქსირებული, ანუ დაბმულია, ხო, როდესაც ბავშვს უჭირს კვება, ანუ წოვა, გაზნელებულია ბუნებრივი ძუძუთი კვება, მაშინ ხდება იქ აპკისებური ნაწილის ჩაჭრა, რომ მაქსიმალურად განთავისუფლდეს ენის ლაგამი და ეს წოვის აქტი იყოს თავისუფალი და ბავშვმა შეძლოს საკვების მიღება და წონაშიც მოიმატოს. მეორე ჩვენება არის უკვე როცა იმდენად ფიქსირებულია ენის ლაგამი და არის საპრევენციოდ შესაძლებელია იქ ჩამოუყალიბდეს რაღაც მომავალში ეს ამის ესეთ გამომჟავნება ხდება უკვე სკოლამდელ ასაკში, როდესაც ის მკაფიოდ დაიწყებს მეტყველებას, რაღაცა ბგერები შეიძლება არასწორად წარმოთქვას. მას ვეძახით ჩვენ მეტყველების დეფექტს. ამიტომ საპრევენციოდ ჩვენ დავუშვათ 2 წლამდე ვაკეთებთ ენის ლაგამის დიაგნოსტირებას და შემდეგ ქირურგიულ მკურნალობას, რომ შემდეგ უკვე როცა ბავშვი დაიწყებს სულ ფასოვნად მეტყველებას, მან შეძლოს რაღაც ბგერების კარგად წარმოთქვა.